მე ვკითხავდი მაგალითად დამეწვა 2013 წელში სახლი დაიწვა. Სულ დაიწვა. Ევროთ ავაშენი პატრა სახლი ავაშენი აი ძირითადად ქალაქში ვარ და აი ხე ხე ხის მასალა ვერ ვქენი აი იტყვიან ხალხი რომ ტყეში ცხოვრობაო და ვერ ვქენი ხის მასალა. Ხო აი გავაკეთო კრიშა. Ასეთ კითხვას დავთვალიერებთ, თუ შეიძლება მომბრუნდეს ახალგაზრდობა, მეტი ხალხი მომბრუნდეს სოფელში და ადიგენში, მაგათა ჩვენს რაიონში, აი რომ ერთი საკონსერვო ქარხანა გახსნა, რომ ეს ხილი რომ მოდის, ხო, ვერ ვაბარებთ. Ну, მოდის ახლა მანქანები, მაგრამ აქ რო იქნება ადგილობრივი, ხო? უფრო კარგი არის ხა ხალხისთვისაც კარგია, რა თქმა უნდა, მეტი დასაქმდება კიდე ახალგაზრდობა იქნება თუ ხალხი დასაქმდება ერთი სიტყვით, ალბათ უკეთეს, მაგრამ მაინც ამას ვიტყოდი, რომ უმადურები ამთავრობის ჩვენ ამდულად არავართ, რომ აი გაგვიკეთეს ყველაფერი კარგად, რასაც შეგვიყვირდი.